ძალიან ბევრ მოზარდს ჩემ შურებსაც მათ შორის პერიოდულად უჩნდებათ ხოლმე ეს ეგრეთ წოდებული წიკები თუ ტიკები როგორ ქვია რა. რას ეძახით? გააჩნია. სიტყვათ ეხლა ჩემი უმცროსი რას საკეთებს თვალებს იმაშურებს. ხამი? კი. ხო, აიცით რა, ზოგადად ტიკები არაა მხოლოდ ფსიქოლოგიური პრობლემა. ტიკები შეიძლება იყოს გამოწვეული, გარკვეული ნევროლოგიური დეფიციტებიდან, ჟილატულარის სინდრომი არსებობს, მრავლობითი ტიკები თავისი ვოკალიზაციით და ასე შემდეგ, მაგრამ რასაც თქვენ აღწერთ, ეკრანთან ურთიერთობის გამო თუ მოდის, ეს არის სწორედ ნიშანი იმისა, რომ ეკრანი იყოს კი ბატონო, მშრალი თვალის სინდრომის ვარიანტი შეიძლება მიდის, რაც ძალიან პრობლემურია და ალბათ უნდა აჩვენოთ ჯერ პირველი გზა, მაინც თვალის ექიმიდან უნდა დავიწყოთ, თორემ თავისთავად ტიკური მოძრაობები არის საკმაოდ სერიოზული ფსიქიატრიული პრობლემაც და ამავე დროს ნევროლოგიური ინტერვენციებიც საჭირო ხდება ხოლმე. იმას ვერ ვიტყვით, რომ მაინც და მაინც მხოლოდ ეკრანის ვრალია ესე იგი, ხო? თუმცა ერთ-ერთი არა, მაგრამ რასაც თქვენ ამბობთ, თვალების ხშირი ხამხამი, ეს მაგალითად სავსებით შესაძლებელია მშრალი თვალის სინდრომი იყოს. მე სპეციალისტი ამ მიმართულებით არა ვარ და ამიტომ ერთ-ერთი არის კიდე ესე აკეთებენ ხოლმე მინახავს. ასე იცი ხოლმე დამასეთ ბათუმში რო ვიყავით, სადღაც 12 წელს. ვოკალიზაციაც მიყვება ხოლმე უცნაური ხმების გამოწვევა, ფრუტუნის. ეს არის პრობლემა, რომლითაც უნდა მიმართონ ბავშვთა ფსიქიატრს. ერთი ბავშვი იყო, გინაღამ გავგვიჟდი რაღაც სპორტული ღონისძიება, იყო ჩემ წინ იჯდა ეს ბავშვი ტელეფონში ჩამძროლი და თან თამაშობდა და ხელს ყოველ წამს აქეთ გაწევდა, ესე აკეთებდა, მოკიდებდა ისევ. შეიძლება ფაქტიურად რასაც თქვენ შეიძლება რაღაც რიტუალად აქვს ჩამოყალიბებული, შეიძლება აზრდებას აკეთებს, შეიძლება ისაა ობსესიურ კომპულსიური აშლობა. ვერ გეტყვით, ნებისმიერ შემთხვევაში სპეციალისტთან მისვლა აუცილებელია. ზედმეტი მოძრაობები თუ ჩდება, აუცილებელია სპეციალისტთან.